ამერიკის სახელმწიფო მდივნის საქართველოში ვიზიტი დაასრულებულია. მაიკ პომპეომ საქართველოში გამართულ შეხვედრებზე ძირითადად ყურადღება გაამახვილა საარჩევნო და სასამართლო სისტემის მნიშვნელობაზე. საჯაროდ ცნობილი არ გამხდარა, რამდენად იყო საუბარი მთავრობის წევრებთან ორი ქვეყნის ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებაზე. არც ოპოზიციას და არც მედიას პომპეოსთან შეხვედრის შესაძლებლობა არ ჰქონდა. შესაბამისად, ვერ შევძელით მოგვესმინა ამერიკის სახელმწიფო მდივნის პოზიცია, თუნდაც ანაკლიის პორტის პროექტთან დაკავშირებით, რაც იყო ერთ-ერთი თემა, რაც პომპეოსთან შეხვედრაზე სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლების მხრიდან დაისვა. თუმცა მცირე დროის გამო სამწუხაროდ თავად ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნისგან საპასუხო განცხადებების მოსმენა პროტოკოლით გათვალისწინებული არ ყოფილა. სასამართლოს, ასე ვთქვათ, დამოუკიდებლობა და კანონის უზენაესობის უზრუნველყოფა ქვეყანაში არის ერთ-ერთი პირველი ინდიკატორი იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში უცხოური დასავლური ინვესტიციები შემოვიდეს, თორემ რუსულ ინვესტიციებს სავარაუდოდ ალბათ არ უჩივით. ყურადღება გამომახვილეთ იმაზე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ კუთხით, ასე ვთქვათ, გააქტიურება იმისთვის, რომ გაგრძელდეს ანაკლიის პორტის მშენებლობა, რომელიც ამ რთულ და ტურბულენტურ გეოპოლიტიკურ გარემოში კიდევ უფრო გააფართოვებდა და გაამყარებდა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ უსაფრთხოებას და ზოგადად უსაფრთხოების გარანტიებს. საჯარო არ გამხდარა ოფიციალურ შეხვედრებზე ქვეყნის პირველმა პირებმა რამდენად გაამახვილეს ყურადღება საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის თავისუფალი სავაჭრო შეთანხმების მნიშვნელობაზე, რაზეც ბოლო წლების განმავლობაში ხშირად გვესმის, რომ მიმდინარეობს მოლაპარაკებები, თუმცა პროცესი მოლაპარაკებების ფორმატს სამწუხაროდ ვერ გასცდა. ჩვენ დავასრულეთ მიზანშეწონილობის კვლევა, რომელმაც აჩვენა რაოდენ მიმზიდველია და მომგებიანი იქნება თავისუფალი ვაჭრობა ორ ქვეყანას შორის, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის. ასევე იზრდება წლიდან წლამდე ამერიკული ინვესტიციები საქართველოში, მიუხედავად პანდემიისაც კი ჩვენ ზოგადად გვაქვს ძალიან მიმზიდველი საინვესტიციო გარემო, მაგრამ განსაკუთრებით მივესალმებით ამერიკელ ინვესტორებს და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ უფრო მეტი ინფრასტრუქტურული პროექტი, უფრო მეტი ბიზნეს პროექტი განხორციელდეს სწორედ ამერიკელი ინვესტორების ჩართულობით. სპეციალისტები ამბობენ, რომ პომპეოს გზავნილები არ იყო დეტალური, თუმცა მნიშვნელოვანია ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა საქართველოს მიმართ. რონდელის ფონდის კვლევების ცენტრის ხელმძღვანელი აღნიშნავს, რომ სავაჭრო შეთანხმების კონტექსტში მნიშვნელოვანია დიპკორპუსის აქტიურობა და ასევე საქართველოს საინვესტიციო კლიმატის გაუმჯობესება იმისთვის, რომ ქვეყანაში გაცილებით მეტი ამერიკული ინვესტიცია შემოვიდეს. შეერთებული შტატები უკვე იქნება პოზიტიურად განწყობილი ახალი ადმინისტრაციის პირობებში, რომ რაც შეიძლება მეტი საერთაშორისო სავაჭრო შეთანხმები დადოს, მათ შორის საქართველოსთან, მაგრამ აი ვისთან დადეს პირველი და ვისთან მეორე, ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად აქტიური იქნება ჩვენი დიპლომატიური სამსახურები ამ მიმართულებით და მთლიანობაში ქვეყანაც რამდენად კარგად გამოაჩენს საკუთარ თავს. ეხლა მე მგონია, რომ ამ კონტექსში ყველაზე მნიშვნელოვანია საინვესტიციო კლიმატის კიდევ უფრო განვითარება. შეიძლება სახელმწიფო რაღაც პროგრამებით შევიმუშაოთ, რომელიც ხელს შეუწყობს შეერთებული შტატებიდან ინვესტიციების მოზიდვას და მათ, ასე ვთქვათ, აქტიურად განხორციელება საქართველოში. სანამ საქართველო და ამერიკის შეერთებული შტატები თავისუფალ სავაჭრო რეჟიმზე მიაღწევენ შეთანხმებას და ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები გაღრმავდება, ვნახოთ, როგორი ეკონომიკური ურთიერთობა აქვთ დღეს საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს. ამერიკა საქართველოსთვის ერთ-ერთი მთავარი სავაჭრო პარტნიორია. ბოლო წლების სტატისტიკას თუ გადავხედავთ, საქართველოს ექსპორტი ამერიკის შეერთებულ შტატებში ძირითადად იზრდება. იზრდება იმპორტიც, მთავარი საექსპორტო პროდუქტები, რასაც ამერიკაში საქართველო ყიდის, ძირითადად არ იცვლება. ესაა ფეროშენადნობები, მინერალური სასუქები, ღვინო და მტკნარი წყლები. ამერიკიდან კი ძირითადად მსუბუქი ავტომობილების, ხორცის, სამკურნალო საშუალებების და ტანსაცმლის იმპორტი ხორციელდება. ასევე ამერიკა ერთ-ერთი მსხვილი ინვესტორი ქვეყანაა საქართველოსთვის. თუ სტატისტიკას გადავხედავთ, ბოლო წლების განმავლობაში ამ ქვეყნიდან საქართველოში განხორციელებული ინვესტიციები ზრდის ტრენდს აჩვენებს. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ წინა წლებისგან განსხვავებით 2019 წელს აშშ-დან FDI-ის კლება ჰქონდა. ამერიკა მნიშვნელოვანი კონტრიბუტორია საქართველოს ტურიზმისთვისაც. წლევანდელ წელს თუ არ გავითვალისწინებთ, საერთაშორისო მოგზაურების ვიზიტები ამერიკიდან ყოველწლიურად იზრდებოდა. მხოლოდ გასულ წელს ამერიკიდან საქართველომ 61,000-ზე მეტ ვიზიტორს უმასპინძლა. მზარდი ტენდენცია აქვს ასევე ამერიკიდან ფულად გზავნილებს. მხოლოდ მიმდინარე წლის 10 თვეში ამერიკიდან საქართველომ 176 მილიონ დოლარზე მეტი ფულადი გზავნილი მიიღო. როგორი იქნება საქართველოსა და ამერიკის ეკონომიკური კავშირები, ბევრია დამოკიდებული ორივე ქვეყნის მთავრობებზე. მთავარია ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავების მზაობა უკვე კონკრეტულ შეთანხმებებში და ხელშესახებ შედეგებში გადაიზარდოს.